ადვილად ვთავთი. ყოფილი სამი. ადვილად დავთავთი. ი ფიქრეთ როგორ მიიღებდა ამას ქართული მაყურებელი? იცით რა, მე ვიცოდი რომ შოთიკო კარგად გადაიღებდა და შეძლო კარგად გადაღება. ფილმი გამოვიდა ძალიან კარგი და საერთოდ სხვა ფილმია და საერთოდ რა ფილმია, მე ვერ ვიყვევი. კინოლექსი. კინოლექსები კი არა, საერთოდ მე მგონი ახალი მიმდინარეობაა და ახალი აზროვნებაა კინემატოგრაფში. საერთოდ. ნობები გამიჩნდა აბიჭის მიმართ და აღარ ვიცი რა. არ გეტყობოდა რაღაც შენი გადაბრენი. რა, აი ისე იმუშავა შოთიკო ჩემთან. ეს ყველაფერი დამავიწყა. დამავიწყა ყველაფერი, ესე იგი მოეშვიდა, მოგეხსნას ეს კომპლექსები, რა არ ხარ შენ პედოფილი? მიდი ახლა მიხედე შენ საქმეს და ეს მიმახედინეს შენ საქმეს და აა. ისე მიხედა რომ ის ბიჭი თვითონ დაკომპლექსდა. ის ბიჭი ცალკე ნერვიულობდა რომ აი მე დეიდან ანალიზის ეხა დააკუნა მაკოცო. მთელი ამბები იყო.